აღმაშენებლის გამზირის ნომერი 111 ეზოსა და არტოს ბაღის გამყოფი კედელი ჩამოინგრა. შემთხვევა გუშინ საღამოს 10 საათისთვის მოხდა. ქრევის შედეგად ეზოში ღობესთან მოთამაშე ბავშვებიდან ერთ-ერთი 10 წლის გოგონა მსუბუქად დაშავდა. დაზიანდა 3 ავტომობილი. ადგილობრივი მოსახლეობა კედლის ჩამონგრევას მიმდებარე ტერიტორიაზე მიმდინარე სამშენებლო სამუშაოებს უკავშირებს. ძველი თბილისის გამგებლის მოადგილე კი ამბობს, რომ კედელი სიძველის გამო ჩამოიშალა. გადმოინგრა ეს კედელი და ზი გადმოწვა განუწვა მე ვერ მოასწარი გამოქცევა ბავშვმა კიდე მოასწარს გამოქცევა და მე იქ ჩარჩი აიქ და მე მოვიდა პოლიცია მე მოვიდა სასწრაფო გამსინჯეს რაღაც ესე გამომკითხეს რაღაცები და გადარჩი ეს დიდი ხანი აქ შენებლობა მიდის აღდგენა მიდის არტოს ბაღში და ეტყობა ისედაც ხა ძველი ის იყო და ამორტიზაცია განიცადა მაინც და ბიძგები იყო ყოველთვის მთელი დღის განმავლობაში დიდი მანქანები დადიოდნენ ტრაქტორის თხრა და ეტყობა ეს ძველი შენობებია ბინებით სულ ავარიულია